და დაიწყო, სადღაც ზეცაში აიწყო, არაფერი გაეგებოდა ამ ცხოვრების რა იყო, საით უნდა წასულიყო, ვერაფერი გაეგო და ყურადღებით უსმენდა, ვისაც ეგონა გაეგო, არა და ვიზეც ეგონა იმასაც არა გაეგო, მიუხედავად ამისა ყველაფერი გადაედო, თავისია გონია და სიცოცხლე აგონია, სხვისი მხარე მტყუანი, თავი სულ მართალი ჰგონია, თავი რომელზეც გუშინ წინ გავლენა იქონია, თავმა რომელსაც თავისი არაფერი არ ქონია და ესე უსასრულობამდე ილუზიის ტყვეობაში, სანამ მარტოობას შეეჩეხა უცხო ხეობაში, ხეობაში სადაც ღამით საერთოდ ვერაფერს ხედავს, ახმარების ხელი უნდა, მაგრამ თხოვნას არ გაბედავს, მარტომ უნდა გაიაროს ღამით მთა და დღისით ბარი, რომ გაერკვიოს ვინ არის მტერი და ვინ მეგობარი, რომ გაერკვიოს საკუთარ თავში, რომ გაერკვიოს საკუთარ თავში, რომ გაერკვიოს საკუთარ თავში, რომ გაერკვიოს საკუთარ თავში. პირველი დღეები მოუნდა გაერკვია ვისია, თავის აზრები მართლა თავისია თუ სხვისია, იქნებ საზოგადოები საიწება და მისია, იქნებ მეგობრის ან და სულაც ქვედა მეზობლისია, მარტოობის 15 წუთი არ არის საკმარისი იმისთვის რომ გაერკვიო საიწება რა და ვისი, თავის პოვნა ისე უნდა ყველაფერი გაწია, დროებით სახელი გვარი ეროვნება და ნაცია, გაუუფასურდა საზოგადოების ხედვები, თავს მოხვეული შაბლონები, აზრები, იდეები, თავის ეგონა სანამ ჩამოათალა კიდეები, იმხელა ორმოში ჩავარდა ჭირდება კიდეები, რომ ჯერ ნულამდე ამოვიდეს ნულზეც არ გაჩერდება, ნულს ქვემოთ მოიტოვებს და ზემოდან მიაჩერდება, თავსაც შეახსენებს დიდხანს აქაც არ გაჩერდება, რომ გაერკვიოს დაინახოს შემდეგი გაჩერება, რომ გაერკვიოს საკუთარ თავში, რომ გაერკვიოს საკუთარ თავში, რომ გაერკვიოს საკუთარ თავში, რომ გაერკვიოს საკუთარ თავში. ყველაფერი გაწია, რაც თითქოს თვითონ არ იყო, მხოლოდ სხეული დარჩა, ნუ თუ საკმარისი არ იყო, სიმშვიდემ დაისადგურა, ვაი დედა ეს რა იყო, სხეულიც არ ხარ გაწიეო, ჩუმი სულის ხმა იყო, დიდხანს არ დააყოვნა, მიხვდა სხეულიც არ იყო, აქამდე მიმავალი ერთი გზა ორად გაიყო, აქეთ სული ახალგაზრდა ჯამრთელი, მარადმავალი, იქით მატერია სხეული მძიმე წარმავალი, გზა გასაყარზე და სისინებდა ქვეწარმავალი და სისინებდა ისე თითქოს არ იყო წარმავალი, წარმავალი მიწიერი ყველა მდგომარეობა, ბედნიერება, უბედურება და მათი მეობა, მარადიულის გამოჩენა მას შემატა მხნეობა და იქვე გადაუსხა მას ორი წვეთი გამძლეობა, იმისათვის რომ შეძლებოდა თქვენთვის გაეზიარა ჭეშმარიტება, რომელსაც ძიებისას ეზიარა.